დილომში დები სარადიო მედის დილი სარხის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას 11 საათი 17 წუთი გახლავთ და როგორც დაგპირდით ჩვენ ახლა გამოეხმაურებით ყველის ფესტივალს რომელიც 17 ნოემბერს მთაწმინდის პარკში გამართება და ამ თემაზე სასაუბროდ რადიო მედის სტუდიაში მასპინძლობთ ვის თუ არა თავარ მეყველეს კაბატონ არამიკაძეს გამარჯობა როგორ ხართ? ესე იგი, ჯერ თავარი მეყველე ჩემს არავის არ დაურქმევია და აი ამ სტატუსისთვის უღრმესი მადლობა ჩემს მეგობარს. ძალიან დიდი მადლობა და მადლობა რასაკვირველია მოწვევისთვის და იმისთვის, რომ მუდმივად გახსოვთ ხოლმე ეს თემა და არასდროს არ მიგზნია უყურადღებობა თქვენი კორპუსისგან პატივცემულო ჟურნალისტო, თუმცა შენ ათმა გადგებელება ხოლმე ეს ყურადღება როგორც ტურიზმის ასე ვთქვათ ძალიან აქტიურ მონაწილეს და ყველი შენთვის არ არის ასე ვთქვათ მხოლოდ საყვები, ის არის სახმობიც კი არის შენი ტურისტებისთვის. დიახ, გეთახმებით. უღრმესი მადლობა და ყველის ფესტივალიც სახმობია ჩვენთვის ქართველებისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის დღეს ყველის კულტურა ერთ-ერთი ის საშუალება, რომელიც ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გავიცნოთ და ამაში თქვენ დიდი წვლილი გაქვთ და გავისიგრძეგანოთ, როგორც არამხოლოდ ფრაზა, არამედ მოცემულობა და კულტურის მნიშვნელოვანი და ღირებული ნაწილი. ხომ თვალში მხვდება ეს ბორჟღალის ფორმა და კი, ამას აუცილებლად თალკე, იმიტომ რომ არის ვინც Facebook Live-ში გვიყურებთ და ვიზუალურად ხედავთ ჩვენ სტუდიას, ამჩნევთ მრავალფეროვნებას ყველისას, ატრიბუტებს და რაც მთავარია, მოძრავი მუზეუმი ისე ძალაშია ყველთან დაკავშირებული. მაგს ყველგან. თანაც გახსოვს ამხელა დამქონდა ნატურალური ზომა, მე დავაპატარავენ ელნელა და ეხა ეტევა თორე სტუდიებში არ ეტეოდა ხოლმე იმხელებია. კაბატონანა, ეს არის თემა რომელიც ამოუწურავია და ძალიან დიდხანს მინდა ხოლმე თქვენთან საუბარი, მაგრამ ახლა ჩვენ რადგან თავარ მიზეზად ვიყენებთ ფესტივალს, პირველ რიგში გვითხარით როგორია ფესტივალი, რითი განსხვავდება ადრინდელისგან და რა ფორმატია და ვინ იქნებიან ისინი, ვინც ფესტივალში მიიღებენ მონაწილეობას? ხოლო სურვილზეა დამოკიდებული თუ რამე სტანდარტიც უნდა გვაქვს დაწესებული, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდნენ? კი, აი ძალიან კარგი კითხვაა სხვათა შორის, იმიტომ რომ შანსი მეძლევა გავშალო ეს თემა ფესტივალის თემა ზოგადად. უბრალოდ ამ წლების მანძილზე ჩვენ ესეთი ნომადები ვით ვიყავით, მომთაბარე მწყემსები ვით ვიყავით, ხან ეთნოგრაფიულში ვაკეთებდით, ხან რიყეზე ვაკეთებდით, ხან რესპუბლიკის მოედანზე და მოკლედ შემოვიწანწალეთ მთელი თბილისის ლოკაციები, მაგრამ საბოლოოდ, ასე ვთქვათ, ბინა დავიდეთ როგორც ღვინის ფესტივალმა, როგორც ჩანს მეღვინეები ჩვენზე პროგრესულები არიან, მეყველებზე პროგრესულები და კარგად მიხვდნენ ამ ლოკაციის მნიშვნელობას და ნახეთ, დავიდეთ ბინა საფუძვლიანად ფუნიკულორი კარგად იყოს და მთაწმინდის პარკში. ხო, ნუ წამომწდა რა ვიცი, იქნებ მელოდება. მოკლედ დავიდეთ ბინა მთაწმინდის პარკში და ნახეთ როგორი რაღაცა ხდება. წელიწადში 4 ჯერ გვიწევს. ერთხელ კი არა ფესტივალი, გვაქვს 4 ჯერ. ეს არის სეზონის მიხედვით, გაზაფხულზე, შემოდგომაზე, ზამთარში და ზაფხულში. არ გაგვიცდენია არც ერთი დრო წელიწადის და ამას ქვია ზამთრის ფესტივალი. ადრე მე მას ვეძახთი სალამი ზამთარს. ეხლა ქვია ცხელი ღვინის და ცხელი ყველის ფესტივალი. ანუ მოდიან მეღვინეები და გლიტოინს თავაზობენ დამთვალიერებლებს, თან კარგი სიცივი არის გამოცხადებული ამ კვირას და ძალიან დააკვდება ეს ცხელი ღვინო და ბოდიშ გიხდით, შეიძლება რეკლამა გამომდის, მაგრამ რა ვქნა, ჩვენი პარტნიორი და მუდმივი მხარდამჭერი სანტე მოგვაწვის ძალიან გემრიელ ყველს ფონდიუსთვის, ცხელი ყველისთვის და ჩვენი დამბალხაჭოს მწარმოებლებიც იქნებიან თავისი დამბალხაჭოთი. ანუ სულ იქნება გაცხელების თემა, ანუ დამბალხაჭოს ცხელი ყველი და ცხელი ღვინო ამ ზამთრის ამინდიდან გამომდინარე ასე დაიმკვიდრა. უკვე მეორე წელიწადია, წინა წლებში ესე მქონდა ხოლმე ექსპერიმენტის სახით, მაგრამ ეხა ძალიან ესეთნაირად მიზან მიმართულად გეგმიურად ჩვენ ვაკეთებთ წელიწადში 4 ჯერ თაწმინდის პარკში ყველის ფესტივალს და ვემატება ხან თაფლი და ყველი, ხან ჩაი და ყველი, ხან ღვინო და ყველი, ხან აი ხან ახეთ და ძალიან მალე დავიმატებ ფოთაშორის დაფების ფესტივალს, შევაერთებთ დაფების კულტურა, დაფების კულტურა ნელ-ნელა შემოვიტანეთ და ძალიან მოუხდა ეს ქართულ ხასიათს ყველის დაფაც ალკე ჩვენს ესთეტიურ აქცენტს.
კი ჩვენ ხომ ფანტასტიკური სუფრები გვაქვს ულამაზესი და ჩაჭდა ეს დაყოლის დაფა ძალიან ორგანულად ჩაჭდა ჩვენს ქართულ სუფრაში და აი დაფებს აი ხის დაფებს ალბათ ქართველებს დაიწყებენ მალე და ვიცი ორი სამი ჯგუფი მაგალითად რომლებმაც დაიწყეს დაფების კეთება და არ ჩამოუვარდებიან ტაივანურ და კამბოჯიდან ჩამოტანილ დაფებს ამ დაფას გულისმოგთ დიახ აი და ეს ხის დაფები კი ხის დაფებზე ვთაუბრობ რომელიც უნდა შემოგვიერთდეს როგორც ერთ-ერთ კომპონენტად როგორც ერთ-ერთ თანამედროვე ყოველთან ამ მართლაც რაოფერონება გვაქვს და ჩვენი როგორც ჩანს შემოქმედებითი მღელვარება აქაც იგრძნობა იმიტომ რომ მე ვიცი რამდენიმე ადამიანი ვინც ვიღაცა გასართობად შემოედაფა რაღაცა ხის ნაჭერი ვიღაცას და ვიღაცა კიდე მიზანმიმართულად როგორც ბიზნესის ეუფლებს ძალიან მომწონს საკმაოდ კარგი მიდგომა ქონდათ და შემიძლია თქვენს შეკავშირებაშიც მივიღო მონაწილეობა იმიტომ რომ ნამდვილად გემოვნებიანად არის გაკეთებული ყავთ ესეთი ნაცნობები ვინც დაფასაკეთებს რა სამბო ახლავე გადაცემის დასრულების შემდეგ დავეძე პასეთ ხალხს ახლა რაც შეეხება ფესტივალს ყველის ზამთრის კოლექციაში ყველის როგორ სახეობებს ვიხილავთ გარდა ცხელისა. ყველა სახეობა რასაკვირველია, იქნებიან სვანები, ეკომიგრანტები დმანისიდან, ჩვენ ახლა სანამ ეთერ შემოდეთ, ბევრი ვისაუბრეთ დმანისზე და მის ასე ვთქვათ ისტორიულ და კულტურულ მნიშვნელობაზე. იქ არის ოჯახი უბანის სვანების, მე მგონი ყველა სახლი მათია, იმიტომ დიდი ოჯახია. ყველა არის მონაწილე და ჩართული ყველის თემაში, არ ჩაულებრივი ყველი აქ და აი ორმა ახალგაზრდა ქალბატონმა ოჯახის ევრომა გადაწყვიტეს საქართველოში რაც კი ყველი მზადდება ყველაფერი თან იქ დაამზადონ. მათ შორის ტენილსაც ამზადებენ, ნაარშ სვანურს ამზადებენ და ხანდახან ფიქრობ ხოლმე რომ ეს ერთი ოჯახი რომ მოვიწრო მე ყოფა რომ ფესტივალი ჩავატარო რამდენად. იმ ოჯახში შეიძლება გამართოს საოჯახო ყველი საოჯახო ფესტივალი. მანიში არიან და ვისაც აინტერესებს სვანრე ქვია მათ საწარმოს ძალიან კარგი ხალხია, მშრომელი საოცრად, გარდა ყოლის ბიზნესისა ოჯახის ყველა წევრი რაღაცით არის დაკავებული, გაგიჟებული ვარ ისე მომწონს ამ ხალხის ცხოვრების წესი. ასე რასაკვირველია მონაწილეობას იღებს კიდევ ერთი სვანი სვანური ფარდული ძალიან საინტერესოა ხოსოს Netflix-მა გადაიღო დოკუმენტური ფილმი და ველოდების ასოებით აი ეს გადაღების კადრები რომ ნახე მივხვდი რომ რა უთხრა კიდევაც რეჟისორმა რომ მოემზადა 70 მილიონიანი აუდიტორიით ხა წარმოგიდგინეთ სვანური თემა თელი მსოფლიოს დასანახად Netflix-ი რომ დოკუმენტურ ფილმს გაუშვებს რა იქნება ეს იყო ქუჩის კვებასთან არის დაკავშირებული და ეს ახალგაზრდა კაცი ზუსტად ამ ქუჩის კვებით იქნება წარმოდგენილი ყველი სახლი რასაკვირველია, რასაკვირველია, მე ახლახან გუშინ აღმოვაჩინე მაგალითად ესეთი წარწერიანი მაღაზია მეყოლე და გავგიჯი და გადავირიე მთელს Facebook-ზე გონა რომ ჩემი მაღაზია და არ არის ხალხო ჩემი მაღაზია ნამდვილად არც რეკლამას არ უწევ, უბრალოდ ძალიან კარგია, როდესაც შენს ქვეყანაში აზერბაიჯანელი, სომეხი, თურქი, ყაბარდოელი, მარსიანელი თავის ყველს გამოფენს ეს მარსიანელის ყველა მიწა მარსიანელი რასაკვირველია თუ რა ვიცი მას კი რო წავა ალბათ წაიღებს მოდი შევთავაზოთ ქართული ყველი მარსსაც მოკლედ თუმრობა კი ბატონო კი ბატონ რატომაც არა ნახეთ როგორი რაღაცა არის რაც უფრო დიდარია შენი ქვეყანა შენი ქვეყნის დედაქალაქი რეგიონის წარმოებული ყველი და სხვათა შორის მინდა რაღაცა ექსკლუზივივით მოგაწოდოთ თუმცა კი ვაჟღერებ პერიოდულად გაზაფხულზე მაისის ბოლოს 28-29 ჩვენ გვექნება ძალიან სერიოზული ფორუმი, ფესტივალი კავკასიის ყველის ფესტივალი და ფორუმი, სადაც ჩამოვიყვანთ და მოვიწვევთ არა მარტო კავკასიის ხალხებს, აზერბაიჯანებს, სომხებს, თავისთავად ჩრდილო კავკასიას და არამედ შავი ზღვის აუზის ქვეყნებსაც მოვიწვევთ, მათ შორის ბულგარელებთან თანაც ძალიან კარგი ურთიერთობა დავამყარე და აღმოშარო ძალიან საინტერესო, ისინი მართავენ ძალიან კარგ ფესტივალებს, სხვათა შორის შემიძლია ვიტრება ხო რომ რეგიონში ფესტივალი პირველად მე გავაკეთე და მეორე უკვე ძალიან აი პირდაპირ შემილია ვიტრაბა ხო კიდე დავიფიცო ხატზე რომ ძალიან გადამდები გახდა ყოლის ფესტივალი ჩვენი ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებისთვის და რეგიონისთვისაც კი ისინი მე ძალიან კარგად მიცნობენ იცნობენ ჩემს ეთერებს BBC-ზე National Geographic-ზე და კარგია რომ აი ესეთი მედია გეოგრაფია გაუკეთდა ქართულ ყოლს რასაკვირველია ხა მე გაჭხერილი ვარ ვერ ამომგლიჯავს და ძალიანაც ტრაბა ხობ ამით, მაგრამ კარგია რომ ეს ქართულ ყველს დაემართა და ქართული ყველის ირგვლივ არის ატეხილეს აჟიოტაჟი და აი ეს ჩემი მუდმივი მოქმედი მუზეუმი რომელსაც ყველგან თან დავაწანწალებ, რასაკვირველია არის ასაკი ჩვენ ზის პროდუქტებს, თუმცა მე კამათებია რომ ამაში შეიძლება რძე ესხა, ეს არის სადღვებელი.
ზე თუ ეს ხა მიზანი იყო მისი ღვება და არა თქვა მხოლოდ რძის ჩასვა, რადგანაც ანაფხეკებზე არის რძის ნაშთი და კვალი. როდესაც სადღვებელში რძეს ჩასხარ, ისედაც რძეს ხომ აქვს 72 საათი სიცოცხლის უნარი და 72 საათში როგორც კი ის აიჭრება და მორჩა, ის უკვე ჩემთვის ყველაფერი რაც აიჭრა ყველია. იმიტომ რომ ის ერთი ხასიათიდან, თხევადი მდგომარეობიდან გადადის ნახევრად რბილ მდგომარეობაში და მეორე უკვე თვეები მას თუ ახმობდა თუ განდევნი მისგან და ჩედარიზაციას ეგრეთ წოდებულს გაუკეთებ და წყალს გამოდევნი, მიიღებ რასაკურველია გამხმარ ყველს. ახლა ჩვენი მსმენელის ხასიათის რო არავჭრათ, ვინც სოციალურ ქსელში ვიზუალურად გვადევნებს თვალს, მათთვის იმ ნაწილზეც გადავიდეთ. უთხრათ რა ხდება, ხო? თოფის მსგავსად გავისროლოთ, ყველა არ კონდეს ეს სცენაზე, მაგრამ მანამდე ერთს კითხავთ, ძალიან მქონაგობთ და კარგი წამოწება და აპლოდისმენტები და მხარში გიდგავართ კავკასიურ თუ რეგიონული ფესტივალის კუთხით და მსგავსი მასშტაბის რეგიონული ან კავკასიური ფესტივალი ყველისა სხვას მეზობელ სახელმწიფოში გავაკეთებია? არა, ჩვენ გავაკეთეთ 8 წლის წინ 2016 წელს, ხო 8 წელი გავდის, ხო? არა, ნაკლები ცოტა. გავაკეთეთ და ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა. მაშინ აზერბაიჯანელმა და სომეხმა მონაწილეებმა ოქროს მედლები აიღეს და დღემდე ტრაბახობენ ამით, რა აი საქართველოში თბილისში ჩატარებულ კავკასიური ყველის ფესტივალზე მათ აიღეს ოქროს მედლები. და სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო, რომ ჯავახეთში მცხოვრებმა კაცმა, მელსბდოიანი არის ჩვენს კონსტიტუციაზე ხელის მომწერი სომეხი ადამიანი ჯავახეთიდან. ბრმა კონკურსში, თავმჯდომარე სხვათა შორის ძალიან კაცრი კაცი იყო, ზურაც გიტიშვილი, ცნობილი ამალთეა და პარლამენტარი მე რამდენიმე გზის, ბრმა კონკურსში მან აიღო სულგუნის წარმოებაში ოქროს მედალი. რა გინდა როქნა, ხო? აი ვერც ჩააწყო, ვერაფერს ვერ დააბრალე ჟიურის, იმიტომ რომ აი ეს ბრმა კონკურსში ასევე გამარჯვა ტენილმა ყველმა, გალინა ენასაც, რომელიც დღემდე ჩემი ასე ვთქვათ სულიერი დარი, გიждდები ამ ქალბატონზე და სულ მინდა რომ მისი ხელები დავკოცნო, იმიტომ რომ მან გადამირჩინა პირადად მე ტენილი ყველი და სხვათა შორის ერთი ძალიან საგულისხმო ყველი კარამკა იმაღი, რომელიც ძროხის გუდაში, ფაშში ინახება და სხვათა შორის ფიქრობ რომ ეს არ არის ფლად ქართული ყველი, უფრო არის თურქული წარმოშობის, აი მომთაბარე მწყემსების, თურქი მწყემსების ყველი, იმიტომ რაც კი ძის პროდუქტი აქვს, ყველაფერს ტენიან ამ ძროხის ფაშში და ასე ინახავენ და ტრანსპორტირებაც მარტივია და ისეთი გემრიელია, არ ჩამოუვარდება გორგონზოლას. აი ობი არ არის შიგნით, ვერ ხედავობს, მაგრამ გემოობის დაკრავს და ნუ დელიკატური ძალიან ისეთი არის რა, პიკანტური. სანამ მთაწმინდის ფესტივალი იქნება და ჩატარდება 17 ნოემბერს, მანამდე რადიო ფესტივალის პარლამენტში. რადიო ფესტივალი ჩაგეთვალა. ყველის რადიო ფესტივალის პარლამენტში. ესე იგი, რატომ დევს ჩემ საყვარელო აქ, რა არის ეს? თაფლი არ გეგონოთ, ეს არის ვაშლის ძმარი, რომლითაც მე ამ ბოლოდოს ვარ უკიდურესად გატაცებული და თუ კი რამე სახეობის ვაშლი არსებობს, ყველაფერს ვაგროვებ და იმ წუთში კი კომპოტს და იმას კი არ ვაკეთებ რაღაცა ჩირს და ეგრევე ვაკეთებ ძმარს. ეს არის პამიდრის ჩირი, ეს არის იტალიელების კულტურა, ჩვენი არ არის და ეს არის ასევე ინტერნეტში ვიპოვე რეცეპტი, ეს არის ნინო კვაჭანტირაძის და არიადნა ბუჟაძე არის გუდაუთაში მცხოვრები ქართველი სასწაული გოგოა, მათ გამოფინეს ფეისბუქზე და მაშინათვე გავიმეორე, ეს არის ფეიხოს აჯიკა. ესე იგი ესენი ძმარილისთვის ამოვიღე. აი ეს ყველი რომელსაც ახლა დიდი სიამოვნებით გაჭუ, ხალხად მანი მიკეთია ხალხო, მე რო ამის საყვედოდ შიშველი ხე ბატონო კიდეო არ მოკიდებ შიშველ ხოს, აი ნახე ეს ვიპოვე ძამას ხეობაში ზუსტად 4-5 დღის წინ. 4-5 დღის წინ ვიყავი, ესე დავუბრუნდები მიკროფონს თუ ჩემი ხმა არისო და ეს არის ძამას ხეობაში ვიპოვე 4-5 დღის წინ. იქ არის ძალიან გემრიელი ოსური დასახლება, სასწაული ჩვენი ქართველიოსები ცხოვრობენ, არაჩვეულებრივი ხალხი და სამი ოჯახია დარჩენილი და აი ეს ბორჯღალიანი ყველი რო დავინახე, იქო წამივიდა გული, იმიტომ რომ და მოვთხოვე მაშინათურ მაჩვენე რა ფორმაში გააკეთე. მაჩვენა რასაკურველი რა ფორმაში გააკეთა, მაგრამ ვარ აი იმეთ
ეტაპზე ხარ, რომ მე ეს უნდა წავიღო საკპატენტში და აი ამ ფორმით, აი ამ ვიზუალით უნდა დავარეგისტრირებინო ბორჟღალიანი. ყველი, იმიტომ რომ ჩემი მოგონილი. სახელით რო შეფხედე, ჩემთვის ეს აფიცია. თან ეს არის პატარა სოფელი და უბანს ქვია სუკანაანთუბანი და რატო ქვია მეთქი რომ მკითხე, ძალიან ნაყოფიერი მიწა იყო. საერთო ძამას ხეობა. ეს ეთერი როგორ არ გამოვიყენო იმისთვის, რომ ამდენი მიტოვებული სახლი არც არ მინახავს, ეს ცალკე ტრაგედიაა, მაგრამ ასე წე და მდინარე, ხო ვიცი, მე ვეძებ მუზეუმისთვის, ყოველის მუზეუმისთვის ადგილს, რომ ვიპოვი ვაი იმ მინისტრისთანაც მე კარავს დავცენ და გაბედონ და არ მომცენ ის ტერიტორია, როგორ ცხებს აძლევენ ერთლარად, მე რა დავაშავე, ხო? ჩემთვის ვარ მინა ყოველის მუზეუმისთვის და ვეძებ წეს და მდინარეს. აი ძამას ხეობა არის, გაიხედავ მუზეუმია, გამოიხედავ მუზეუმი, საჟი აიხედავ მუზეუმია, ყველგან მუზეუმია. გინდა ღვინის, გინდა ყოლის, გინდა თაფლის, გინდა იმის, გინდა კვერცხის, იმიტომ რომ ქათმები რო დაბუდიალობდნენ, შეიძლება ეს კვერცხი მეთქე პრემიქსი ხომ არა? ორა ქალბატონო, პრემიქსი რა თქმა უნდა იმდენი ჭია ყავს. გესმით, აი ყველაფერი ნატურალურია და თან 100,000 ეკლესია, უამრავი მონასტერია, ჩალკე სამლობს. აი როგორ აჟიტირებული ვარ ამ ხეობით, არ შემეძლო ეს ახლა ეს ეთერი არ გამომეყენებინა ამისთვის. აი არ არსებობს საქართველოში რეგიონი, სადაც ჩვენ ღიაცის ქვეშ მუზეუმი არ აგვაქვს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ძამას ხეობა არის ერთ-ერთი საუკეთესო ლოკაცია ამისთვის. თან დედაქალაქიდან შორს არ არის. 1 საათი და 15 წუთი იქხარ. გემოზე როგორია? ეხა უყურეთ, ეს ყველი არის მარილიანი. მართალია ძალიან ახალგაზრდა ყველი, აი წყალიც კი გაზდის, მაგრამ მე ახლა ამას თქვენ თვალწინ დავჭრი, ერთნაირს ამოვიღებ. ამასაც სხვათა შორის, აი გუდის ყველი, მოდი გუდის ყველით დავიწყოთ. გემოს ასაკურველი, გუდის ყველი არის ძალიან მარილიანი და მიჯერეთ სიტყვაზე. ისეთი მარილიანია, რომ მე მაგალითად მისი დაგებობნება მიჭირს. ჩემთვის უმარლო გუდის ყველი ლოგიკას არ ჯდება, ხო? აი, ჩავდეთ ახლა. დადგენას თქვენ ესეთ შემეცნებითი ეთერი გაქვთ ხოლმე, მოდი ესე გავაკეთოთ. ხშირად ვაკითხებიან ამას. აი, ეთერში თავი დეგუსტატორი ვარ ხოლმე. კი. ნახეთ, ეხლა ამას დავასხამ ჩოულებრივ წყალს. ჩოულებრივ წყალს დავასხამ. შემთთვის იყო დასალევად, მაგრამ გამოვიყენებ და აგერ მაქვს ვაშლის ზმარი წამოღებული და სანამ კარგი იყო ეს ეთერში შემოსვლამდე გამეკეთებინა, მაგრამ არა უშავს. დრო შეიძლება. აი, ნახეთ, რაღაც არ დრო ჭირდება რასაკურველია, მაგრამ მაინც მოასწრებს მე თუ მკითხავთ ეს განმარილებას. მე რე შევადაროთ ეთერის ბოლოს 2 წუთი რო დაგრჩება. ესეც ძალიან პრაქტიკული რჩევა, როგორ მოვაშოროთ მარილი ნებისმიერ ყველას. ხშირად მეკითხებიან, გაზა ნახე, ძალიან ხშირად მეკითხებიან, რა ვუყოთ მარილიან ყველას. თან მარილიანი ყველი რაღაცა დომინანტურია. რა ვუყოთ მარილიან ჩვენთან? კი, ჩვენთან არის ასე, იმიტომ რომ შენახვის ტექნოლოგია ერთგვარი სხვა, ჩვენ სამწუხაროდ არ შემოვხვდეთ. ამ ყველზე არ ვსაუბრობ მე, ბევრი ყველას არის ზედმეტი მარილი. კი ბატონო, ნახეთ, აქ ჩავასხით მტკნარი ჩოულებრივი დასალევი წყალი, კრანის წყალი, არაფერი განსაკუთრებული და დავამატეთ ვაშლის ზმარი. ეს 20 წუთში უნდა წესით განმარილდეს, არ ვიცი რამდენი წუთი დაგვჭა, მაგრამ მაინც იგნობ განსხვავებას. ანუ მნიშვნელობა არ აქვს, როგორი ტიპის ყველია, გუდი, არავითარი ყველია, არავითარი, არავითარი. რასაც ზედმეტი მარილი აქვს ჩემურ ზაზა. რა ჩვენთვის ზედმეტი მარილია? ყველაფრის განმარილება გიძლიათ არამარტო ზმრით. ვასხამთ ონკანის შოულებრივ წყალს და ვამატებთ ზმარს რამდენს? 2 კოვზი, 3 კოვზი, ნაჭერთ ორი. დიდითავი არაზუსტ არჩადოთ, იმიტომ რომ გალაყლაყდება და მე ის აღარ იქნება საინტერესო. ალბათ იმაზე ოდნავ დიდი ზომა. ის ნაჭერი, რომელიც უნდა მიირთმეს ადამიანს. ეს ერთი, მეორე ერთი, ასევე შეგიძლიათ ვისაც ზმარი არ გიყვართ, ჩაამატოთ, ჩააწუროთ ლიმონი, ჩვეულებრივი ლიმონი, ცოცხალი ლიმონი, ნუ ლიმონჟავას აწიყენებენ. იგივე ბუნებრივი ქიმიური მოქმედება იქნება და მარილი. კი, რასაკვირველი. ასე მარილი გადის. ახლა მაგალითად, აი ეს ყველი იყო ისეთი მარილიანი. ეს ამჯიშის ყველი, აღონ ცოტა უფრო ძველგაზრდა. ეს ახალგაზრდა ერთი კვირის არის და ეს იყო დაახლოებით 1 თვის ყველი. ეს ჩავდე ღვინის ზმარში და ცოტა შეფერილობა შეიცვალა. ეთხობა ბორჯღალის ნაკვალევი. კი, ბორჯღალის ნაკვალევი ეთხობა. ეს ისე განვამარილო, ჩემშვილებდა და ეს ყველი გადააგდე მარილი. ახლა მე ყველს როგორ გადავაგდებ, ხო შანსი არ არის. პაულოფ მაშინათვე გამოსავას, იმიტომ რომ ჩემთვის სუდი ყველი არ არსებობს. ხანდახარ ვამბობ ხოლმე ყველი გამიფუ და დამიძახეთ, მე უნდა მე ტომრი დაგხვდები, შენ ზევიდან გადამომიგდე. გაფუჭებული ყველი არ არსებობს, ის უბრალოდ ხასიათს იცვლის. აი, როგორ მიხარია, რომ ამ ფრაზას ამბობთ, რომ გაფუჭებული ყველი არ არსებობს. არ არსებობს გაფუჭებული ყველი, იცვლის ხასიათს. ახლა მე 20 წლის ვიყავი, 63 წლის ხარ, იგივე ხომ არ ვიქნები 20 წლის რომ ვიყავი? ახლა სხვანაირი ვარ, უფრო კარგი ვარ, მინდა გითხრა, მაგრამ ეს არა ქვია. ფაქტია, რომ ხასიათი შემეცვალა, გარეგნობა შემეცვალა. ჩვენ ყველის დავარგება ქვევრიდან დაწყებული, ის პრინციპით დასრულებული, სადაც ავარგებ, ის აძლევს ხასიათს და ფორმაციას და
წყალი შეიძლება გამოვიყენო? ხო, შეიძლება გამოიყენო. დასალევად გამოუყენებელი. დასალევად მომინდა და ეგერ გავიმეტე ყოველთვის კი ბატონო. მიიცით თუ შეგვიძლია კიდევ მოგართვათ? კი ბატონო. იქ პირველი ორი პატარა თავი დაწარმოშობის ეს არის ინოში დავარგებული. სადაურობის ყველია. ინოში დავარგებული ყველი არის ობიანი, თეთრი ობი აქვს მოდებული და აბსოლუტურად არ არის ამ ეს საფერავში? საფერავში ისიც რა საფერავს მე მაგალითად ვერ გავიმეტებ ღვინოში. არა, ნამდვილად ვერ გავიმეტებ, თავისთავად იდეალური ღვინოა. ან ეძებ ხოლმე ხან პინოს, იმიტომ პინოს კარგი ფერმენტაცია აქვს, ძალიან კარგი ფერის შეფერეს პინოში არის დავარგებული. ის დამბალხაჭოს ნაწილი და აი ეს ყვითლად რო ქარვასავით რო ქვათქვათებს, ზუსტად მე ყოლა შევიძინე თურქული караქია სხვათა შორის და ისე მომეწონა გემო რო წამოგიღე რო გაგასინდო სხვათა შორის. Ну. Кер 12 цаклия. Цутები შესაძლებლად დილის ფორმატში პური და караქი? ესეთი, ეს ჭავის პურია სხვათა შორის დიაბეტიანებს ურჩევს. სხვათა შორის საწმინდის ფესტივალზე მეპურებსაც დაუძახეთ. და ჭავის პური იქნება. ჭავის პური იქნება მანველიშვილი გორის არაჩვეულებრივი. შეიძლება ესე გავჭრა რომ შენ არ მოგერიდოს ამის ძლიანი მიჩადება ინებე საყვარელო. მოკლედ დღეს თქვენ ჭავი დიაბეტი ახსენეთ და ეს ჩვენი ბუნებრივი მექანიზმები დიაბეტის სამზადო. ესე დიაბეტისთვის არის. ბრძოლის საერთაშორისო დღეა. არ გადაგა. აი ახლა კოსმოსი თუ არ არსებობს მითხარით. მე დღეს აქ ძმარი რომ მოვიტანე ეს არის დიაბეტიანებისთვის. საერთაშორისო დღეა დიაბეტის. ხაზე დამზადებული ვაშლის ძმარი. არ ვიყიდი ხალხო, ჩემთვის არის გაკეთებული და აგერ საჩუქრად დაუტოვებს. ნახეთ, დიაბეტიანებისთვის არის ჭავის პური, დიაბეტიანებისთვის არის ვაშლის ძმარი, აი ეს პატივცემული იმაში დავარგებული ზეთში დავარგებული პამიდორი, ეს ფეიხოას. ამის გემო ვიცი და ამისი არა. ამისი არა, მოდი გავსინჯოთ ესეც. დღეს რადგანაც დეგუსტაციის წამი გვაქვს, სასწაული караქია მართლა რა. გოშურიანი თვალებით მიყურებს ეს ზოგი. ხო, გოგონებო, თქვენთვის ამას ყველაფერს ჩემი ხელით მოგიმზადებ და მოგართმევ. მე არ აღვთოვანდი ამ ამის რა ქვია, ფეიხოას აჯიკით, მაგრამ მრავალფეროვნებისთვის ღირს გასინჯვა ინებე ჩემო საყვარელო. ასე ერთხელ ერთ ფესტივალზე გამლანძღეს ხელიო, რატო არ უკეთია ისო ხელთათმანიო და მინდა გითხრათ ტიპაცო მაყურებლებო, ყველში რეზინით მუშაობა აკრძალულია. ხელი უნდა გქონდეს, კარგად დაქროლი ჩხილები ძირში ჩაჭრილი უნდა გქონდეს, უნდა იყოს მოვლილი, სოდით სპირტით ყველაფრით დამუშავებული. თმა არ უნდა იყოს ასაკერველი გაწეწილი, ხო შეიძლება რეზინა მაგც აბუღებული, რომ რამე რო იცოდეთ, რომ შემილი ავწიო ესე და აი ასე დაგენახოთ. ნახეთ როგორი რაღაც არის. ბევრი ამდენი კრიტიკებისა და იმის შემდეგ ყველაფერი ვისწავლე, ეს ანეკდოტი რო იყო საბჭოთა პერიოდში. სანთებელა მომეციო და არა მაქუდი მოიხა, აი ზუსტად ეგეთი აბიჟნიკების იმაში ვარ გარემოცვაში, ამიტომ ყველაფრისთვის მზად ვარ, ნებისმიერი თქვენი კითხვისთვის და კრიტიკისთვის. ხელთათმებიც მაქვს, თმებიც ავიწიე და ყველი რომელსაც ჩემი მეგობარი მეყოლები აკეთებენ, მერწმუნეთ რომ ადამიანთან რომელსაც ეს წესები არ აქვს გათავისებული და მენტალობაში არ უზის რომ სული უნდა დაბანილი იყოს, რძე უნდა იყოს გაგრილებული და მეორე უკვე შემთფარი, ამ პირით შემთფარი და კარგად გადაწურული, ასეთ ხალხთან მე არ მეგობრობ. ცხადია და როცა ასეთი პრეტენზია მაქვს ჩემს მეგობარ ფერმერთან, ნახა ხო წარმოგენია ჩემი თავის მიმართ როგორი კატეგორიული და როგორი პრინციპული ვარ, იმიტომ რომ 23 წელიწადია ამ საქმეს ვემსახურები და ბევრი ტკივილი შემხვდა, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, გამზარდა კრიტიკა, გამზარდა მომხმარებელმა. ამიტომ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ მეყოლეთა ასოციაციის ფარგლებში, ვცდილობთ რომ ყველაფერი იყოს სტანდარტთან მიახლოებული და სოფლიო გაგვიცნოს სწორედ იმით, რომ გემრიელი კი არა გვაქვს, არამედ უსაფრთხო პროდუქტიც გვაქვს. აი ეს მინდოდა მეთქვა თქვენი მაყურებლისთვის. თან თანამედროვე რეალობაში მათი შესაბამისობა მნიშვნელოვანი და ღირებულია. ესე იგი, მე ფეიხოს გემოს სხვას ვარ მიჩვეული, რომელიც კბილს კბილთან არის ასე. მაგიტომაც მე ცოტა მეუცხოვა. ხო და ძალიან მიჭირს ახლა ისე მაგ კულტურული არ ახთობანდი მინდა გითხრა, მაგრამ მრავალფეროვნების მე ამას აუცილებლად ფეიხოს გემო მაშინათვე ასოციაციურად წამიყვანა ფეიხოს პლანტაციაში და შემდეგ დაუსრულებლად მივითვა. კი, მე გავაკეთე ფეიხოს სხვათა შორის შაქრით, ჩვენი დიაბეტიანების შაქრით, ფრუქტოზით და ფანტასტიკურია და უფრო იმისკენ ვარ მიდრეკილი, ვიდრე ამისკენ, მაგრამ რატომაც არა იყოს მრავალფეროვნების. საინტერესოა. კი ბატონო, კი ბატონო. და შეიძლება ძალიან კარგიც არის, უბრალოდ ჯერ ფსიქოლოგიურად მტკბილიდან ვაღიარებ არახთოვანდი, მაგრამ ნუ როგორც კონცეფცია მივიღემ. მადლობა დიდი დილის დაყურებისთვის, ტრადიციული. მოკლედ თუ დილი თქვენ გოდიში. თქვენ რამდენი წამი დაგვრჩა რომ ეს გასინჯოს? კიდე უნდა გასინჯო? არა, ახლა გუდისყელი განმარილდა თუ არა? განმარილებული გუდისყელი. მოკლედ ესე იგი იძულებით წესი ძალზა დღეს გაძლიერებულ კობაზე ყოთ გადაყვანილი. როდესაც თქვენ მოდიხართ სტუმრად ეთერში,
შემიძლია ესე იგი თქვენ იმედად დავრჩე გასტრონომიული. არ აჭამ, არ ჭამ არაფერი, სახში არ ჭამ არაფერი. ნუ მაგრამ ჩვენ აქ ძალიან ადრე მოვდივართ. რამდენი წუთი დაგჩაო რა მითხარი? 5 წუთი. 5 წუთი. კიდე იყოს მაშინ ეს ჩვენი გუდის ყველი. იყოს იქ. ახლა მოდი. დაეგანმარილდეს. თქვენ მათი ნაირსახეობები დაგვისახელეთ და ეს ცნობილი დაფა ამაზეც ვისაუბრეთ. ახლა მე მინდა მეტი დრო მჭირდებოდა და სულ ფიქრობ რომ დაუცლებლად ამაზე ცალკე მოგიწევთ. დიახ. იმიტომ რომ მე მიხარია, როდესაც თქვენ ეს ეს თქვენი უკვე რაღაც ქცევის ნაწილად იქცა, როდესაც სამუზეუმო მოძრავი ექსპონატები ასე თან დაკვეთ. კი, არც არ მიდივარ ამის გარეშე. ახლა გითხარით აქ რა რა გვაქვს? კი ბატონო. და მე სამწუთში ცოტა რთულია ხოლმე და მე მართლა მინდა პირდაპირ ეთერში გავიდე. კი, მარტო არქეოლოგიაზე რო ვისაუბროთ ხო? არქეოლოგიაზე. ხო, სამუზეუმო ექსპონატებზე და არა მხოლოდ ვისაუბროთ და იქიდან დავინახოთ ჩვენი კულტურა. ისტორიული განათლება გაძლევს ამის ასე ვთქვათ რწმენას, რომ ეს აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. კი, ჩემო საყვარელო, ნახეთ, აი ეს არის პირველი ნივთი, რომელიც მე ვიპოვე. პირველი ნივთი ყველთან დაკავშირებული, ეს იყო მოყოლილი მაგ ბევრჯერ, მაგრამ მარდამეზარება სტრაფად ვიტყვი, იმიტომ რომ მე სტრაფად მეტყველებ. ნახეთ როგორი რაღაც არის. ეს არის საწური ბადია, ქვევითა აქვს გახრეტილი ფსკერი, ტუჩი აქვს შრატის გადმოსა ხმელი და ეს ნახე მცხეთის არქეოლოგიურ მუზეუმში და დათარიღებულია 2800 წლით. ამისი ცალ. ძირა ერქვა სარიტუალო დანიშნულების. არა, მანდ ეწერა რძისო, რძის ჭურჭელიო და ბატონი ნუკრი იყო თუ არ მეშლება სახელი ახალგაზრდა ბატონი იყო დირექტორი მცხეთის არქეოლოგიურ მუზეუმს და უთხარი თუ ძმახარ ამაში რძე ჩამისყია ბათქო და მაშინაც მივხვდა რომ ეს არის საყველია ჭურჭელი თავისავად რძის ანაფხეგის გამო მიიჩნევენ და რძის მაშინ ყველი როცა მეკლევა დავიწყე იყო როგორ გითხრა ძალიან მიფუჩეჩებული თემა არავის ის არ აინტერესებს და არც აი ახლა როგორც მეღვინეები არიან ძალიან ისეთი კასტა არის პრივილეგირებული ასე აი ასე ამ გომარობამდე უნდა მივიდეს ყველი მივიდა მივიდა კიდე მეც ძალიან გაახალგაზრდა და წალკაში მაგალითად ვიკაიობიძე არაჩვეულებრივი გოგო ახ ყველი სახლი ცხოვრთაშორის ახალგაზრდა ქალბატონის არის ანანო ღონღადის ანუ გაახალგაზრდა და ნელ-ნელა ყოლის და მე ძალიან მიხარია და ცხოვრთაშორის შემი ვაჟიც აპირებს და კერა და არის ამ ყოლში და რაღაცა ან ისე აქტიურად არის მეყოლეები არიან ასე ვთქვათ პრაქტიკოსი მეყოლეები და თან ფიქრობენ რომ რაღაცა ისეთ მუზეუმის თემაში ძალიან დამეხმარონ და წინასწარ ვეუნები ამისთვის შემს ოჯახს იმ თმენისთვის რაც მე გადავატანინე მათ. ოკეი. ეხა ნახეთ, ეს არის სადღვებელი. ეს როცა გააკეთა ცხონებულმა, მე მყავდა არაჩვეულებრივი მეთუნე მეგობარი კახაბერეშვილი გოჩა სამწუხაროდ გარდაიცვალა გასულ წელს და რომ გააკეთეს ეს გაუშვიხელი და გავტეხე და რა შვებიო მითხარ და მედი ახლა მეთქა ავაწყობ თქო და თეთრ ნაწილებს ამას ჩავამატებ თაბაშირი და სუმთლად არქაული გახდება, სუმთლად სამუზეუმო კოპია გახდება და ასე თამა. სხვათაშორის აი ეს დახრეტილი რომდეს ეს არ არის ქართული. ეს არის ზუსტად დაღესტნური და მე ვფიქრობ ეს ფლატ ყოველისთვის არისო, უფრო ხაჭო შესანახად იყო გამოყენებული, იმიტომ რომ დაღესტანში უფრო ხაჭოს ანიჭებენ, ხაჭო ყველეს მაღლაში აკეთებენ, ის პროცესი აქ მიმდინარეობდა. ეს არის ძალიან მაღალი შავი ჩავად დაფერილი, ეს არის ახლა მე ეს არ გამოვა არ შევაღე ვინ ასე ვთქვათ შავ რაღაცას მასალას ეძახიან მეთუნეები, ანუ ბუნებრივი თიხისფერია და ესეც სადღვებელი გახლავთ, თქო ცოტა უფრო ახალგაზრდა ვიდრე. ეს ძალიან ბევრი სახეობის სადღვებელები გვაქვს მინდა გითხრა და სახელები შესაბამისად სხვადასხვა ქვია. ეს რისი პროტოტიპია სადნაპოვნის? ეს არის ჩვენის აღმოსავლეთ საქართველოს როგორც წესი სადღვებელები არის აღმოსავლეთ საქართველოს კულტურა და აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთის კულტურა. იცით თქვენ რომ აღმოსავლეთ საქართველოსში სენე ერქვა საყველიე სივრცეებს და სამეგრელოში უფრო ლაგვანის და უფრო აი ჩაფლული მიწაში ჩაფლული დერგების კულტურა მერე ისინი მიწიდან ამოიღეს და შეაბრძანეს დაწნულ სამზადისებში ფაცხებს რომ ვეძახით და შენ ჩვენი მეგრული კულტურიდან გამომდინარე და იქვე ხდებოდა დერგების განლაგება დერგებში ყოლის შენახო და აქიდან არის დარჩენილი სხვათაშორის დერგის ყველის კულტურა სხვათაშორის ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ჰიპერმარკეტი ძალიან მალე დერგის ყოლს გამოუშვებს არ მინდა ხა ისევე თერი ასე ვთქვა წაგილეკოთ რეკლამით მაგრამ ნუ ცნობილი ჰიპერმარკეტი აპირებს რომ გააკეთოს დერგის ყველი ერთი ერთში გამოიმეოროს მეგრული ტექნოლოგია ამიტომ ნუ ესე ყველაფერი რაც ჩვენ გვაქვს არქეოლოგიის სახით და ეთნოგრაფიის სახით მოდი კიდე ერთხელ წავიტრაბახებ რა უჭის ხო მინდა გითხრათ რომ ყველაფერი თითქმის დავაბრუნეთ საწარმოებში
მესხეთში სამსართულიანი ტენილის საწარმო არსებობს, სვანეთში ნარჩვმა აშენა, ირანსიანმა არაჩვეულებრივი საწარმო, დმანისზე უკვე ვისაუბრეთ. დამბალხაჭო თიანეთში ეკადოჯურიშვილი დალოცე ღმერთო ეკადოჯურიშვილის გამზრდელი და მისი დედაც, მამაც, დაც და ყველაფერი რაც კი ირგვლივ ყავს, იმიტომ ყველაფერი ჩართულია დამბალხაჭოს წარმოებაში, სასწაული წარმოება გააკეთა ამ გოგომ. იცავს ყველანაირ ტექნოლოგიას, დოზგან აკეთებს, იმიტომ დამბალხაჭოს ცოტა როცა ძალიან ბევრი რეკლამა დავაყარე ამ ხალხს თავზე, მოხდა ისე, რომ დაიწყეს პირდაპირ ხაჭოსგან გაკეთება და ასე არ არის. დამბალხაჭო კეთდება დოზგან. ყველაფერი რომ გააკეთებ, თან უდანაკარგო მეურნეობის კაშკაშა მაგალითია. ზე არის ერთადერთი ნედლეული, რომელსაც ახასიათებს უდანაკარგო მეურნეობა. შემოვიდე რძე, გავაკეთე ყველა, დამჩა შრატი, მე გავაკეთე ნადუღი, მე დამჩა კიდე შრატი და შევაგრილე და караკი გამოვიდა იქიდან. აი ისიც რომ მოვადუღე ბოლოს караკი რომ მოვიყვანე, აი იქიდან კეთდება დოზგან დამბალხაჭო, караკნა, აი караკი რომ მოვიღე. იმასაც კი არ კარგავდა ჩვენი მეურნე ადამიანი, ასე რომ სასწაული ხალხი ვართ ძის მეწარმოებაში, მსგავსი კაშკაშა უდანაკარგო მეურნეობა როგორც ქართველ მეყველეს აქვს. შეიძლება ვინახარო რომ მოვედი ეთერში მთავარი მეყველე. მე ვამბობ ამას როგორც მთავარი მეყველე, რომ საქართველოს რომ ძის წარმოებაში ჩემპიონია, მსგავსი დედამიწის ზურგზე არ არსებობს. ასე რომ მოვბრძანდით 17 ნოემბერს ფესტივალზე მთაწმინდის და კიდევ ერთხელ და 11-დან ვიწყებთ ხოლმე და ნუ 12-დან უკვე ღია აკარები ყოველთვის. მე თვითონ ახალი საბაგირო დაემატა და ასვლის ფისაცობი აღარ იქნება. ისარგებლეთ, სამთო ტრამვაი. მეყველებსაც შეუძლიათ ხათაშობის მაგ საბაგიროთ ისარგებლონ და ამოიტანონ თავისი ტვირთი, მათ იქ დახვდებიან, სკუტერებით მოემსახურებიან, მოედანზე აუტანენ. ყველი კარგია. კი ბატონო, ასე რომ გელოდები და თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ ეთერისთვის. მადლობა თქვენ და გესტუმრებით და გიხილავთ მთაწმინდაზე. იმედი მაქვს, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენი დღევანდელი ეთერი და ესეთი მრავალფეროვანი საეთერო სუფრა და მაგიდა ეძღნება ყოველის ფესტივალს და აუცილებლად უნდა ახვიდეთ 17 ნოემბერს 11 საათიდან მთაწმინდაზე. კი, მაგასაც დავაგემოვნებ და მოკლედ იმისთვის რომ დავინახოთ რა როგორი ტიპის ზამთრის ყოლის ზამთრის კოლექცია მოგვიმზადეს ჩვენმა მეყოლებმა. და ვისეი ერთად ჯერ ეს გასინჯები ლაპარაკებს ანუ შენ საფსეგ ექნება ასეთ. ეს არის მარილიანი გასინჯე და ეხლა ჩამოვაჭრეთ საეთერო ექსპერიმენტის ნაწილი. დიახ, მარილიანია, გუდის ყოლი ვადასტურებ და ლოგიკურია გუდის ყოლი მარილიანი. აჰა, აბა ეხა ეს ნახე, იყოს ალბათ. ახლა ეს უნდა ოდნავ განმარილებული იყოს. ოდნავ განმარილებული უნდა იყოს. ოდნავ განმარილებული. 18 გზაგას ვარ დაბეთანხმო. ექსპერიმენტს ხო ჩამიგდებს არა? ის შედეგია აგერ პირდაპირ ეთერში. მოკლედ, მათ ვისაც გაწუხებთ მარილიანი ყველი ვასხამთ წყალს, ზმარს, ან ზრმის ნაცვლად ლიმონს ვაწურავთ და მარილის რაოდენობა და სიმძაფრე ცალსახად კლებულობს. ესეც დილის ჩვენი დაკვეთილი პირდაპირ ეთერში მოქმედების შედეგი. 17 ნოემბერი ყოლის ფესტივალი გელოდება წინ უკვე ჩვენ დიალოგს ვინც გვიან შემოგვიერთდით და აი ამ ყველაფერზე თხრობა და გაინტერესებთ რადიო ემედის Facebook გვერდზე მოიწვით. ხელთაღიანი ხელით დავემშვიდობები თუ შეიძლება.